მიმები. ტარარარარარა ტარარარარარა ინტროს მუსიკა. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დიახ, სამკვირიანი პაუზის მერე მიმები დაგვიბრუნდა. საერთოდ როგორ უნდა განიხილო მიმები, რა უნდა გააკეთო, ეგეც არ მახსოვს, იმდენი ხანი რა გადაგვიღია. არ შევიმჩნიოთ უბრალოდ, რაღაცა მიმები დაგროვდა და შევხედოთ თუ რა შემოგთავაზეს ჩვენმა მიმერებმა. ინტროში ეს გამოსვლა არ შეიმჩნიოთ, ანუ დღეს ძალიან სექსუალურად ვგრძნობდი თავს და შესაბამისად ხალათი უნდა ჩამეცვა. დაიკიდეთ. მე სულ ესეთი შემოსვლა ვიცი ხოლმე, ხო, ეს ეფექტური. ოკეი, დავიწყეთ. ტიქტოკერები 2020 წლის რიყის პარკში და გალერეაშიო. ტიქტოკერები ახლა ყველგან არიან მართალი ბრძანდებით. რამდენი წლისაა ტიკტოკი? ეგ ძალიან დიდი ხანია უკვე არსებობს, ხო? 2 წელი? 3 წელი? ნაკლები? მეტი? დამწერთ კომენტარებში. მათ შორის მეც დავიწყე ტიქტოკერობა, შეძლების დაგვარად ეხა მილიონში ერთხელ ვდებ ვიდეოს მართალია, მაგრამ ნორმალურ ვიდეოებს ვდებ, ასე მგონია. I have shield, I have stormbreaker, I have Asgard, I have Opel. Opeli რომელმაც სისხლი გამიშრო, უნდა გავაკეთო. <laughs> გასაკეთებელი აქვს მატორი. ჩემი გაფუჭებული კლავიატურა, <laughs> გრამატიკოსის ლენდერა. გაფუჭებული კლავიატურა არ არის გამართლება. On screen კეყბო არ გადმოწერეთ, ან აქვს უკვე Windows და მაგითი დაწერეთ. გრამატიკული შეცდომები არ დავინახოთ ჩემი მიმები ჯგუფში. სამუდამო ბან. ეს ხუმრობით ხალხო. You ever look at someone and wonder what is going on inside their head? <laughs> Nice edit. ეს არ მახსოვდა. <laughs> ის შუაში რა იყო აღარ მახსოვდა. კონტენტისთვის რას არიზავ ეხა კაცი რა. <laughs> ნუ გამამტყუნებთ. არავინ ძაღლების ლენდერა სუბანში. <laughs> მართლა მასეა. ქრაში ანგელოზივით ბიჭები მომწონს მე. ჩემზე ანგელოზივით არავინ ვერ გამოიყურება, ეგ 100%-იანი. უცაბედი ესადი არ გაიცინო ჩელენჯი. უცებ. ეხა ნახეთ. შანსი არა მე არ გამეცინება. დავი შევიკავე. უკვე всё იმუნიტეტ. შანსი არა. მომენტი, როდესაც ხედავ გვერდზე უმაგრესი ოპელი გიდგას, ამ დროს ბექა. ვარ, რა ქნა? ხანდახან ჩემი გენი ისე მეშინია. Take one step on that rope and I'll cut it. ანუ, ნაის ვიდეო იყო. ისე ძალიან მომრავლდა ჩემს უბანში ძაღლები, სადაც არ უნდა გაიარო, ყველგან ეგენი არიან. ღამით კიდე ვერ გახვალ საერთოდ. ისე რომ ფეხი არ დაკარგო. Wait a minute. ეს სხვა პონტია, ის სხვა ხალხო. ეს არ ერთულება. ამოიგდეთ თავიდან, ის ძაღლები არიან. მე აქ ულტრა ქირურგმენი ვიყავი. ნაის საუნდ ეფექტები. ხალხო გამომივიდა. ნაის საუნდ ეფექტები, იმენა მართლა ეგ უნდა გამოიყენებინათ ბრუს ლის ფილმებში. What? რატომ? იდეები აღარ გქონდა? 7 წლის განმავლობაში, 7 წლის განმავლობაში For 8 years. 8, კაი ხო 8, შემეშალა. ვჩქარობდი. სიჩქარეში ვის არ მოსვლია. როცა ბენზინის სუნი მომივიდა. ბენზინის საღებავის და კიდე რაღაც უცნაურ სუნებზე აბოდებს ხალხი. ვერ ვიტყვი რომ მეზიზღება მეც, მაგრამ მიყვარს თქო ვერ ვიტყვი. დამიწერეთ კომენტარებში რამდენს გევასებათ ბენზინის სუნი. და რამდენი? მილიონი დოლარი. რამ გაიძულა ამდენი ფულის 79 ნომერზე დადება? რა ვიცი, ისეთი ლამაზი რიცხვია. Nice. 69 რეაქტი, ორმაგი nice. სამაგი nice. 68-ის შემდეგ რა რიცხვი მოდის? ბექა 69. მაშინ აქ nice რატომ გიწერია? იმიტომ რომ nice. ჩემი ყველაზე აკურატული პორტრეტი არის ეს, თამამად შემიძლია ვთქვა. ყოჩაღ ავტორ, მაგარი ხარ. ამას სადმე ჩამოვკიდებ. ვეგეტარიანელი მე ვიგებ რომ შაურმა ხორცით მზადდება. აბა რისგან გეგონა? ანუ შენ გინდა მითხრა რომ ის რაღაც დიდი ხორცი როა ჩამოკიდებული, თან აშკარად ხორცს რო გავს და ხორცი რო არის საშაურმეებში ეგ გეგონა სალათა? ნუ გამომაშტერებთ ხოლმე. შოკოლადის მელია? და მე ვარ შოკოლადი. შოკოლადი ვარ. ო რატო თქვა ეგ მაიცა? არ მაგ ნანახი სრული ვიდეო. რატო თქვა ეგ? შოკოლადის მელია. მალი მეგონა თავი. არ მოძველდა ჩემ სიცილზე ღადაობა? არა კი,. მსგავსებას ვხედავ ეხლა, მშვენიერი ღიმილი გვაქვს ორივეს. დიდი ამბავი. არა ვიცი რომ მშვენიერი ღიმილი მაქვს, მაგრამ გოგოს დაკერვისთვის სხვა მეთოდებიც არის, ჩემო კარგო. მაგალითად. Босс, сколько стоят эти наушники? Сейчас мы их раздаем совершенно бесплатно на Тему. Бесплатно? Вы шутите? А вы не знали? Тему дарит их новым არა ვიცი რომ მშვენიერი ღიმილი მაქვს, მაგრამ გოგოს დაკერვისთვის სხვა მეთოდებიც არის, ჩემო კარგო. მაგალითად. გინდა დაგაპიპინებინო? წამო ჩემო ყელში. მანდა მაინც ეს ხმა უნდა გამოგეყენებინა. აუ და ეს გვანცას ცეკვა იყო რაღაცა სასწაული. ვიღაც მეზობლის ბავშვს რატო არ ეთამაშები? არა, სასწაული ცეკვა იყო. ყველაზე მეტად ცეკვაზე კი არა, მიმიკებზე ვიღადავე. უმაგრესი პოზა. ბექას რო ყველა ნერვების მოშლაზე ფულს უხდიდნენ. მილიარდელი ვიქნებოდი ჩემო კარგო. ჩემი TikTok-ის ვიდეო, 95 კომენტარი. იმიტომ დაგიქოქა რომ ვიდეოს იღებს და რაღაცა 69 რეაქტი. Nice! 293 ვირუსი რა იყო, რა საიტებზე დაძვრებოდა? აუ ეს troll faces Among Us-ის sound effect-ი ძალიან მაგარი მიმია, ყველაფერს უხდება იმენა. მადლი ქენი ქვაზე დადე, გაიარე წინ დაგხვდება. ახლა მადლივ ქენი ქვაზე დავდე, გავიარე ქვაც არ დამხვდა. რეალობა ბრატ, რას იზავ? What up? It's back! დედა. დაკვირვებით თამაშები. ოკეი. Nice remix-ი. დაკვირვებით თამაშები. ოპა! დაპლური თამაშები რემიქსი, ხალხო. რატო დაკვირირე აქანე? Nice. თავიდან ჩემი ხმის შემეშინდა. ახლა მესმის თქვენი. გაჭრი მაკამე ახლა და გადაგამტევ თავზე იცოდე. ო ნოკაუტ! რამხელა მოხდა? იმენა ეტყობოდა ხმაზე რომ კარგად ჩააჯდა ლოყა ხელში, ისეთი სილა გააწნა ტიპმა. ვესწრები ონლაინ გაკვეთილებს, ჩემი ძმა უკნიდან. ამ მიმებზე ცოტა დავაგვიანე, მაგრამ რას იზავ? თუნა? თუნა? მე მართლა დაგოქვის ხმა რო იყო. არაფერი მეშველება ხალხო. როცა ბაღში რეიტუზის გარეშე მარტო შენ მიხვედი. რეიტუზი ბავშვობაში არ მეცვა მე. ორი შარვალი მეცვა. ბიძა ჩემმა 50 ლარი მაჩუქა, დედა ჩემი, მოდი შეგინახავ ხვალინდელი ვითარება. ამ დროს შენ რო ტკბილეულობის და რაღაცების ყიდვა გინდა, ყიდულობენ ფეხსაცმელს. სლენდერა როცა მიმებში ამბობენ რომ ძალიან საყვარელია. რა გაჩერდი ბიჭო. ახ, nice, კარგად დააჯდა. TikTokers are coming, close the gate. It's Beka, open the gate. მართალია, მარტო ჩემ TikTok-ებს უნდა უყუროთ. მიუხედავად იმისა, რომ სულ 4-5 ვიდეო მიდეს. მე როდესაც სლენდერა სამჯერ დავინახე და სამჯერვე მანქანაში იჯდა. ბედი და მე. რას ვიზავთ მეგობარო, სულ მეჩქარება. არ ვარ ძმა, რა მე პრობლემა გაქვს, კარგი. არ მესროლო, გული გამიშთა. გადი აქედან, გადი არ მესროლო. გადი მეთქი, გადი გადაგაგრე. კაი ჩემო ძმა, აუცილებლად ათი გავითვალისწინე დანგლობა. როდესაც საშიშ კინოს უყურე და ღამით ტუალეტში გადიხარ. აი, ხო 24 წლის ვარ რა, ვუყურებ ხოლმე ეგეთ საშინელებათა ფილმებს და მერე საპირფაირო შოში აქეთ იქეთ ვიხედები სანამ გავალ. ავქანა. თავისი ჩვება, ჩემ ბრალი არაა. ჩემი სიზმარი სლენდერას ვიდეოს ყურების შემდეგ. მიხარია რომ ეს 2-3 ჰორორ თამაში მოგეწონათ ბევრს. ოჩენ დაჟე სასიამოვნოა. კიდე იქნება ეპიზოდები, რა თქმა უნდა. ამას უფრო უხდება, როცა გოგომ დამარტყა და ეგონა ხელს არ შეუბრუნებიდიო. ზახურმა კაი ჩემო ძმა, აუცილებლად აწი გავითვალისწინე. 8 წლის მე როცა გავიგე რომ კასპიის ზღვა კასპში არ იყო. ფსიქოლოგიური ტრავმა. დღემდე მომყვება. ლო? არის აქ ვინმე? დედა, როგორი სიბნელე? ვარე? მშვენიერია. არც კარადაში. არც კარებთან. მოკალათდი და ნუ რაფერი შეგეშინდება. ამდენ შეგეშინდათ. კაი ტაიმინგი, მომეწონა. შევესწრები, რომ შემდეგ ორ-სამ ჰორორ თამაშში არ შეგეშინდეთ ეგრე. შევესწრები. ვერაფერს შეგფირდებით. მე ვფიქრობ თუ რატომ შეწყვიტეს სიცილი ბავშვებმა, ჩემს უკან მდგომი მასწავლებელი. აუ, რამდენჯერ მომსვლია ეგეთი რაღაცა. და კაი წკიპურტიც მომხვედრია. ვიღაც ყველა ლამაზია, ასევე მე. არ შემიძლია არ დაგეთანხმო, ეგეთი ფოტოები გამომდის მეც. მორჩით ჩავამთავრეთ? ეგ იყო დღეისთვის მეგობრებო, იმედია მოგეწონათ, იმედია ცოტა მაინც გაერთეთ ჩემთან ერთად. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ დაპოსტოთ თქვენი მიმები ჩვენს Facebook ჯგუფში, რომელიც იქნება აღწერაში და შეიძლება მოხვდეს მიმების ეპიზოდში. მაგრამ მანამდე, მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დალაიქეთ subscribe ფორმატის ახალი ვიდეოს სანახავად. მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.